ალიანსში შემოვალი პოლიტიკურ ძალებში სწორედ ამ საკითხზე გვაქვს აზრთა სხვადასხვაობა და მივედით იმ გადაწყვეტილებამდე, რომ მივცეთ გადაწყვეტილების მიღების თავისუფლება პოლიტიკურ ძალებს. პარტნიორები პოლიტიკური სწორედ ესე უნდა იქცეოდნენ, როდესაც ვერ თანხმდებით გარკვეულ საკითხზე, ვაძლევთ ერთმანეთს საშუალებას საკუთარი პოზიცია გამოიკვლიოს და შევიმუშაოს. დღეს შეთანხმება ამ საკითხზე ვერ მოხერხდა, ამიტომაც მივდივართ დამოუკიდებელი გადაწყვეტილებაზე. არავითარ შემთხვევაში მე არ ვაპირებ საკუთარი კანდიდატურის მოხსნას, პირიქით მე ბოლომდე შევდივარ ბრძოლაში, გავაღე ყველა კარები პოლიტიკური ძალების მიმართ, რომ გახდნენ ამ ბრძოლის თანამონაწილენი. ფორმებზე ერთიანი კანდიდატის გამოკვეთის უახლოეს დღეებში საზოგადოებასთან ერთად შევთანხმდებით. გამორიცხულია, კიდევ ერთხელ ვთქვი, გამორიცხულია, მე ისეთ პროცესში მივიღო მონაწილეობა, რომელიც დაფინანსებული იქნება ნოღაიდელის პარტიის მიერ.